თქვენი აზრით, უნდა იყოს თუ არა პროსტიტუცია ლეგალიზებული? ჩემი აზრით, ისეთ გავრცელებულია, ფარულია და საშიში, ალბათ სჯობია, რომ იყოს ლეგალიზებული და დაცული ადამიანი და ახალგაზრდობა. პროსტიტუცია არ უნდა იყოს ლეგალიზებული. ეწინააღმდეგებით? დიახ. არ ვიცი და რა ქალბატონო. რავი, არა ალბათ, არ ვიცი. რატომ ფიქრობთ ეგრე? არ ვიცი, რა პროსტიტუცია ვაფშე არ უნდა იყოს, მე თუ მკითხავ, მაგრამ ლეგალიზებული არ ვიცი. კი. რატო ფიქრობთ ესე? რა ვიცი, რა მნიშვნელობა აქვს ლეგალური იქნება თუ არა ლეგალური, ის ჩვეულოდ ხდება ისევ ეს მაინც და. თქვენ როგორ ფიქრობთ? რავი, არ მიფიქრია ამაზე. აქამდე. კაი. უნდა იყოს ჩემი აზრით ლეგალიზებული. რატო ფიქრობთ ესე? ნუ იმიტომ რომ მაინც აქვს ადგილი ამ ყველაფერს, მაინც ვერ ახერხებს ვერც ერთი სახელმწიფო ამის აღკვეთას და ასეთ შემთხვევაში ნაკლები იქნება ვენერიული დაავადებების გავრცელების საშიშროებაც, სახელმწიფო გააკონტროლებს შესაბამის დაწესებულებებს და რისკი იქნება ჯანმრთელობისთვისაც ბევრად ნაკლები და ეკონომიკისთვისაც უკეთესი იქნება. არა. რატო ფიქრობთ ესე? არ უნდა იყოს არაფერ შემთხვევაში. ანუ რატო ფიქრობთ? როგორ ფიქრობთ მაინც? რატომ არ უნდა იყოს? აღარ ჭირდება ლეგალიზაცია ამ ყველაფერს. ანუ უფრო გახშირდება და მე მგონი არ არის საჭირო. არა. უნდა იყოს თუ არა პროსტიტუცია ლეგალიზებული? არა მგონი. რატო ფიქრობთ ესე? ჯერ არ არის საქართველო მზად ამისთვის. ალბათ კი. რატო ფიქრობთ ესე? რა ვიცი, აღარ იქნებოდა ამდენი დაავადება, ამდენი პრობლემები. კაი. მე მგონი უნდა იყოს. მე მგონი უნდა იყოს. რატო ფიქრობთ ესე? იმიტომ ვფიქრობ, რომ მაინც ლეგალიზებულია. მე მგონი არაფერი დამალული არ არის და იქ სახელმწიფო სარგებელს მიიღებს. იქ თვითონ ეს ადამიანები, რომლებიც მაგას ემსახურებიან, მოვლილები იქნებიან უფრო, იმიტომ რომ ლეგალიზებულად მიხედავენ თავის თავს. მე ვფიქრობ, რომ უნდა იყოს.